რომ მოგწყინდებათ, დახატეთ რამე. ნუ დაიშურებთ ფუნჯებს და ფერებს. აუცილებლად დახატეთ რამე. ნება მიეცით თვალებს და ხელებს, დახატეთ რასაც და როგორც შეძლებთ. ვთქვათ და ცხენების ლურჯი ფაფრები, მჭრელი სიზმრები და ოცნებები, ქარს მინდობილი თეთრი აფრები, კიდე საყოლილი ფარფათა ნისლი, აპრილის ატმის ტოტის ფეთქება, სისხლით ნაფერი მოვის პერანგი, ჩიხში ავაზის შემოფეთება, მწვანე თვალების ნატიფი სევდა, კედელს შემხმარი რუხი ხვიარა, როგორ ჩამოგტკდა ცრემლის ტკივილი და გულზე როგორ გადაიარა. ხატეთ ცისფერი დილის იმედი, ვასაკას ზურგისფერი ხეები. არ მიაწეროთ ოღონდ კუთხეში თქვენი გვარები და სახელები. ყველა ნახატი იყოს ყველასთვის, საერთო როგორც საზმო საფლავი, საერთო როგორც მზის სიცხოველე, ვაშლის ნაყოფი და ნოეს ნავი. ყველა ტკივილი იყოს საერთო, ყველას ერთთავად იფარავს რამე. აგვისრულდება ყველა იმედი, ოღონდ სცადეთ და დახატეთ რამე.